რას ნიშნავს, რატომ პოსტსაბჭოთა პირველ რიგში გამოვრიცხავდი იმაზე ლაპარაკს ჩვენ ძალიან ნადვილად შეგვიძლია ხოლმე მიჩვეული ვართ უკვე 10 წლებულების მანძილზე რომ აი ვიმეორო გაუთავებლად საბჭოთა 70 წლის საბჭოთა პერიოდი და ასე შემდეგ თუმცა რაზე ახლობე საუბარი და კონკრეტულად რა იგულისხმება ამ ზარნაირი განმარტება არ მოყვება თან ვეცდები ძალიან მოკლედ რამდენადაც დრო მომცემს ამის საშუალებას, სწორედ გარკვეული პუნქტებად თუნდაც ჩამოვაყალიბო ის აზრი, რატომ უკავშირდება ეს პოსტ საბჭოთა სისტემას და რა თავისებურებები აქვს მას იმ ფორმის ჰომოფობიის ჩამოყალიბებაში, რომელიც დღეს პოსტსაბჭოთა სივრცეში ზოგადად და განსაკუთრებით საქართველოში, რამდენადაც საქართველოს შევეხები, სპეციფიკური სახე მიიღო. დავიწყებ ერთი პატარა ციტატით გაზეთ ჩვენთვის ყოველთვის ძალიან კარგად ცნობილ და საყვარელ გაზეთ ასავალ დასავალიდან 2012 წლის 20 მაისს გამოქვეყნდა ინტერვიუ საქართველოში ცნობილ ქართველ თეატრის და კინოს რეჟისორ გიგა ლორთქიფაინძესთან. მოკლე ციტატას წაკითხავთ: ამ პატარა საქართველოში ამდენი პედერასტი საიდან მოიყვანეს? ჩემს ახალგაზრდობაში სულ ორი პედერასტი იყო, მაგრამ ცხვენოდათ და მალავდნენ ამას. ახლა რა უფლებებისთვის იბრძვიან? ერთბაშა ჩვილები არ გააჩინონ. ერთადერთი, რაც ჰიტლერმა კარგი გააკეთა, ეს იყო ასეთები გემით შორს გაიყვანა და ჩაძირა. მე მგონი თავისთავად ხა რატომ ავარჩიე ეს ციტატა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ამას ვინ გაახმოვანებდა დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რამდენადაც ეს ესეთი გერგვარი კლიშე წარმოდგენა არის. ორი მხრივი თვალსაზრისით, ერთი ის რაც არის პოლიტიკურად განცხადებული, რომ თქვა რისთვის იბრძვიან და საიდან გაჩნდნენ და რატო არ ცხვენიათ რომ არსებობენ. და მეორე საკმაოდ ესე ასევე საბჭოთა პერიოდში გაჩენილი მითის მოდელი ჰიტლერთან დაკავშირებული, რომ ჰიტლერმა ყველა ჰომოსექსუალი შეკრიბა გერმანიის გემზე დასვა და ჩაძირა. მიუხედავად იმისა, რომ მესამე რაიხი და ამას ახლავე შევეხები გამოირჩეოდა თავისი რეპრესიული პოლიტიკით ჰომოსექსუალთა მიმართ, რა თქმა უნდა ასეთი ფაქტი არ დასტურდება და საერთოდ ეს ვერსიაც რომელიც გვაქვს მოცემული და ხშირად ვისმენთ სხვადასხვა მედია საშუალებებითაც და ამ შემთხვევაში ნაციტირები იყო გიგა ლორთქიფაინძის სახელით გაჩნდა სუ სხვა ფორმით 70-იანი წლების ბოლოს 80-იანების დასაწყისში. მე ვიცი მისი ქართული ვერსია, არ ვიცი და ვერ მივაგენი კვალს თუ არსებობს ზოგად საბჭოთა სივრცეში. კერძოდ აქ ყველაფერი იგივე სახის არის, მხოლოდ იცვლება ერთი კომპონენტი, ეს არის ნარკომანები, მორფინისტები. ანუ პირველ ვერსიაში არის, რომ ჰიტლერმა შეკრიბა გერმანიის მორფინისტები, შესვა გემზე და ჩაძირა. ძალიან საინტერესო არის, რომ ჩანაცვლების რა ფორმაც გვაქვს, რომ მორფინის ენაცვლება ჰომოსექსუალი, პედერასტი, როგორც ამბობენ. საინტერესო არის ის, რომ სავარაუდოდ ახლა ორი სიტყვით შევეხები, რომ ეს მითი წარმოშვა 70-იანი წლების ბოლოს საბჭოთა კავშირის ავღანეთში ინტერვენციის შემდეგ მასობრივმა გავრცელებამ ოპიატების და იმისას, რასაც მორფინისტობა და ნარკომანია ეწოდა, იმიტომ რომ თვითონ საბჭოთა ინტერვენციამ ახალი სატრანზიტო გზები გააჩინა ნარკოტიკების შემოსვლის და ფაქტობრივად მასობრივი აფეთქება სწორედ ამ ხანას უკავშირდება და გადაიქცა პრობლემად. რა შუაშია აქ ჰიტლერი, რატო მაინც და მაინც ჰიტლერი? არა იმიტომ, რომ არ შეესაბამებოდეს ფაქტებს, თქვათ რეპრესიული პოლიტიკა ჰომოსექსუალთა წინააღმდეგ, ჰომოსექსუალთა მიმართ მესამე რაიხის გერმანიაში, მაგრამ რატო მაინც და მაინც გერმანიის ჰიტლერის საბჭოთა კავშირის ტრის ხატის ხელით? და რა აზრი შეიძლება იმალებოდეს ამ მითში? ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად ცოტა შორიდან მოვლიდი და მე ვფიქრობ, რომ თუ კი ვლაპარაკობთ პოსტსაბჭოთაზე და შეგვიძლია იქ გარკვეული საბჭოური თუ პოსტსაბჭოური თავისებურებები გამოვყოთ, მთლიანობაში ისევე როგორც მთლიანად საბჭოთა კავშირი, ეს არის მოდერნიზმის, მოდერნის ნაწილი.
საბჭოთა კავშირს ამ შემთხვევაში განვიხილავდი როგორც მოდერნულობის ერთ-ერთ ყველაზე რადიკალურ პროექტს. თუმცა აქაც გამოსაყოფია სხვადასხვა ეტაპები. მაგრამ კიდევ ერთი ნაბიჯი თუ განწავალ გადავინაცვლებდი მე-19 საუკუნეში, როდესაც საერთოდ ხდება ჰომოსექსუალობის ახლებური და პოლიტიკური თემატიზაცია. თეზისური სახით შევეხებოდი, რომ მე ჰომოფობიას განვიხილავ როგორც წმინდად პოლიტიკურ ფენომენს, მოკლებულს, ან მეორე მნიშვნელოვანი იქნებოდა ფსიქოლოგიური თუ სხვა კულტურული ფაქტორების გამოყოფა. კულტურული ფაქტორები ჩემი აზრით პირდაპირ კავშირში არის პოლიტიკურთან და ჰომოფობია არსებობს იმდენად, რამდენადაც ის არის ყოველთვის პოლიტიკურად манипуліრებული, პოლიტიკურად მართვადი. მე-19 საუკუნეს რადგან შევეხეთ, აქ ერთ ტერმინს ვახსენებდი, რომელიც უკავშირდება მიშელ ფუკოს სახელს, რომელიც მან დაამკვიდრა, ეს არის ბიოპოლიტიკა. და გუბერნამენტალიტეტით შეგვეძლო გვეხსენებინა, ეს ერთი ნიშნულაძილად გადაკვეთი ტერმინები, ასევე ფუკო შემოტანილი და დავიწყებდი აქედან სწორედ. ანუ ის პარადიგმის ცვლილება, რომელიც მოდერნულობას ახალ ეპოქას შემოაქვს, ეს არის მოსახლეობის მართვა. ანუ ძალაუფლება ინტერესდება მოსახლეობით, მათი სხეულით, მათი ყოფით, მათი ყოველდღიური ცხოვრებით და იწყებს მათ მართვას. აქ რა თქმა უნდა ერთ-ერთი უნიშნოვანესი ასპექტი ბიოპოლიტიკის არის დემოგრაფია და შესაბამისად ჰომოფობიის გაჩენა მისი მთელი პოლიტიკური ასპექტების არის სწორედ დემოგრაფიასთან და ბიოპოლიტიკასთან დაკავშირებული. დემოგრაფია როგორც კიდევ მეორე ერთ-ერთი ნაწილი, ერთ-ერთი განაყოფი ასპექტი ბიოპოლიტიკის. შესაბამისად პირველი ჰომოსექსუალობის კრიმინალიზაცია იწყება სწორედ ამ ეპოქაში. გამოვყოფდი რამდენადაც ეს საქართველოს და ქართულ კონტექსტს პირდაპირ ეხება. 1832 წელს რუსეთის იმპერიაში შემოდის კანონი და ხდება კრიმინალიზაცია ჰომოსექსუალურ ურთიერთობათა. ამ კანონის თანახმად, ეს არის 125 მუხლი, ჰომოსექსუალური საქციელი სისხლის სამართლის კანონმდებლობით იზღუდება და წესდება 6 თვემდე პატიმრობა. თანდათანობით და ერთ ნიუანს გამოვყოფდი კიდე, რამდენადაც ეს ასევე ბიოპოლიტიკას უკავშირდება, ხდება განსაზღვრება, სწორედ მე-19 საუკუნის მოტანილი არის და მოდერნულობის და განმანათლებლობის რაციონალური სულის ადამიანთა კლასიფიკაცია, ისევე როგორც სიმპტომების, ავადმყოფობების, სიჯანსახის და ასე შემდეგ. რასების, ხალხების დაყოფა სხვადასხვა ჯგუფებად, დაჯგუფება, კლასიფიკაცია, ტიპოლოგიზაცია და ასე შემდეგ. ანუ აბსოლუტურად რაციონალური კუთხით მიდგომა სხვადასხვა მოვლენების მიმართ. აი სწორედ ამ ეპოქაში ხდება კვლევა, ჰომოსექსუალური საქციელი ხდება კვლევის, იმ კვლევის, რომელიც მართვის სფეროს უნდა მიეკუთვნებოდეს, ანუ კვლევის შედეგად მოხდეს მისი მართვა და განსაზღვრება, კლასიფიკაცია, გამოყოფა რა არის ჯანსაღი, რა არის არაჯანსაღი, რა არის ნორმალური, რა არის არანორმალური, ანუ ნორმიდან გადახრა. ამაში მუშაობს ფსიქიატრია, შემდგომში უკვე მოგვიანებით მე-19 საუკუნის ბოლოს ჩდება მეცნიერების სახით, ცალკე დისციპლინის სახით სექსოლოგია და მისი კვლევის ობიექტი არის რა თქმა უნდა რა განსაზღვროს ის თუ რა არის ნორმალური სექსუალობა და ნორმალური ყოველთვის შეიცავს ეკონომიკურ ფაქტორს, ეს არის გამრავლებაზე ორიენტირებული, ანუ კვლავწარმოების პროცესი. მან უნდა მოგვცეს გარკვეული ნაყოფი, პროდუქციის წარმოება ხდებოდეს, რაც ასევე იმ არსებულ სოციალურ-ეკონომიკურ და საწარმოო ურთიერთობებთან არის პირდაპირ გადაძახილში და კიდევ პარალელურად, რაც აუცილებელი და ესეთი ლაით მოტივი თუ ლაით თემა უნდა იყოს, რომელ პოლიტიკურ იდეოლოგიურ ფონზე ხდება ეს პროცესები. ეს არის ნაციონალიზმის ეპოქა, ნაციონალიზმის აყვავების ეპოქა. დავასახელებ ერთ ავტორს, რომელმაც განსაკუთრებული ყურადღება მიაქცია ნაციონალიზმის კვლევას და კერძოდ სწორედ ნაციონალიზმის არა როგორც ვთქვათ პოეტური თუ სეკულარული რელიგიური იდეა, მთელი თავისი ხატებით და გმირების ხატებით და ასე შემდეგ პოეტური ხატებით, რომელიც ვთქვათ ქართველისთვის, ქართველ საქართველოში უფრო ამ სახით ვიცით
თქვათ ილია ჯავჯავაძის მიერ შექმნილი ნაციონალური ხატები, მითოპოეტური ხატები და ასე შემდეგ, არამედ შეიცავს ძალიან კონკრეტულ განსაზღვრებას იმისას, თუ რა არის ის ადამიანი ან ნაციონალიზმის სუბიექტი, ვინც არის მატარებელი, ვინც ქმნის ნაციას, რომლისგანაც ერი შედგება. ეს არის კონკრეტული განსაზღვრება ფორმების, მეტნაკლები კონკრეტული, რა თქმა უნდა, როგორი არის ქალი, როგორი არის მამაკაცი და შესაბამისად მისი ნორმატიული ასპექტით, როგორი უნდა იყოს და შესაბამისად მისგან გადახვევა, ეს უკვე არის გადახვევა აი ამ ნორმატიული სტერეოტიპიდან. ჯორჯ მოსე, ცნობილი მკვლევარი ნაციონალიზმის, რომელმაც სწორედ ეს ასპექტები წამოძია წინ და მამაკაცის სახეზე რამდენადაც ჩვენ გვაქვს საკმაოდ პატრიარქალური, ფალოცენტრისტული კულტურა, მისი ესეთი სიტყვები არის, რომ მამაკაცურობა ყოველთვის იყო ნაციონალიზმის თამდევი და მონაწილე, ოი, რაღაცა. ანუ ნაციონალიზმს ყოველთვის მოკავშირე ტყავდა მასკულინობის იდეა. და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ მასკულინობის ის იდეალები, აქ მარტო იდეაზე არ არის, იდეალები, შესაბამისად ეს არის მასკული, მამაკაცი არის გმირი, მეომარი და აი ეს ხატები, რომელიც ჩამოყალიბდა და რომელიც დღესაც კი საკმაოდ ცოცხალი არის, არა მარტო ჩვენთან და პირველ რიგში ვიტყოდი, რომ ჩვენთან, ანუ პოსტ საბჭოთა სივრცეში თუ ამ შემთხვევაში კიდე კონკრეტულად საქართველოში, დაკავშირებული აი გმირულ პათეტიკას, ჰეროიკულ პათოსთან და ასე შემდეგ. ეს არის სწორედ მე-19 საუკუნის პროდუქტი, რომელიც საკუთარ თავში მოიცავს სწორედ ჰიპერმასკულინიზაციას, ანუ ჰიპერმასკულინიზაციაში იგულისხმება სწორედ ერთი გარკვეული ასპექტების წინ წამოწევა და მისი აბსოლუტიზაცია, ანუ აბსოლუტური მნიშვნელობა ენიჭება სწორედ მამაკაცის აი ამ გარკვეულ ჰეროიკულ სტერეოტიპებს. მაგრამ ეს სტერეოტიპი რო გაჩნდეს, სტერეოტიპი ვერ გაჩნდება, თუ მას არ აყავს, ანუ იდეალს ყოველთვის თან ახლავს ანტიიდეალი. და ეს ანტიიდეალი არალელურად წარმოიშობა სწორედ ამ იდეალიდან გამომდინარე. ანუ ის, რაც არ ჩნდება ამ სტერეოტიპში, არის ანტიიდეალი. ანუ ეს არის დეკადენტის სახე, ადამ მამაკაცი, რომელიც არაჰეროიკული თვისებების არის, თუ საქციელის არის, არამედ ის არის დეკადენტი, ანუ ესეთი არ ჯდება ამ კლიშეში, განსაზღვრულ კლიშეში, შეიცავს გარკვეულ ფემინისტურ, ფემინიზირებულ ნიშნებს, მისი ყოფაც არ არის სამშობლოს სამსახური, აი ეს რომ წარმოვიდგინოთ ეს ცნობილი პლაკატი Your Country Needs You, რომელიც პირველი მსოფლიო ომის წინ ჯდება, ინგლისურ-ბრიტანული პლაკატი, ანუ ის არა სამსახურში დგას სამშობლოსი, რაც ასევე საკუთარი პროდუქტის შექმნის, ბიოლოგიური პროდუქტის შექმნით გამოიყურება შვილების სახით, რომლებიც ასევე იზრდება ჩვენ ქართულ ნარატივშიც ვიცით, ილია ჯავჯავაძის ეულში, როგორც მსხვერპლი, რომელმაც თავი უნდა გაწიროს სამშობლოსთვის ბრძოლაში და როგორც გმირი ბრძოლის ველზე დაეცეს. და ამის კონტრ სახე, ანუ ანტიიდეალი არის ყველაფერი ის, რომელიც არ ემსახურება აი ამ საყოველთაო კანონს და საყოველთაო ნორმატიულ პროცესს. შემდგომში ხა მე არ გვაქვს ამის საშუალება, რომ ეს თემა გავშალოთ, რომ გადავიტანოთ ის რევოლუციური ცვლილებები, რომელიც ხდება მე-20 საუკუნის დასაწყისში და კერძოდ პირველი მსოფლიო ომის დასასრულს. და დავაკავშიროთ ეს სწორედ საბჭოთა კავშირის შექმნასთან და იმ ოქტომბრის რევოლუციასთან. საბჭოთა კავშირი გამოირჩევა და შეიძლება ითქვას 20-იან წლებში განსაკუთრებით, ანუ დაარსების დღიდან, გულისხმობ 1922 წელს, 22 წელს 30 დეკემბერი არის საბჭოთა კავშირის ოფიციალური დაბადების დღე. პირველად შეიძლება ითქვას ისტორიაში, ყოველ შემთხვევაში მე რაც ვიცით კანონმდებლობით, იურიდიული სამართლებრივი თვალსაზრისით, პირველი კანონმდებლობა არის საბჭოთა კანონმდებლობა 1922 წლის, საიდანაც ჰომოსექსუალობის ამგრძალავი და კრიმინალიზებადი კანონი გაქრა. 1928 წელს კოპენჰაგენში აი ხა ზუსტ სახელს წავიკითხავ, სექსუალურ რეფორმათა მსოფლიო კონგრესზე
ჩატარდა ესე საერთაშორისო კონგრესი, საბჭოთა კავშირი დასახელდა სექსუალური ემანსიპაციის მხრივ სანიმუშო ქვეყნად. ეს ფაქტებია. თუმცა ეს პროცესი ძალიან მალე მთავრდება და მთავრდება კერძოდ 30-იან წლებში, 1934 წელს, როდესაც საბჭოთა ხელისუფლება, საბჭოთა მთავრობა ხელახლა ახდენს ჰომოსექსუალობის კრიმინალიზაციას, ან ფაქტობრივად ვაკა რეკრიმინალიზაციასთან საქმე, აღდგება ძველი რუსეთის იმპერიის სისხლსამართლის კოდექსი და აღდგება თან კიდევ უფრო გართულებული ფორმით, ანუ თუ იყო 6 თვემდე პატიმრობა, ეს პატიმრობა იცვლება 5 წლიანი და ზოგჯერ 8 წლიანი, ანუ იქიდან პატიმრობით, იქიდან გამომდინარე თუ როგორი შემთხვევა არის, თქვა თუ ეს არის არასრულწლოვანთან, ამას ემატება კიდე იძულებითი ცდუნება, ძალადობა და ასე შემდეგ. თუმცა ამის გაფორმება როგორ მოხდება, დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ აი აქ უკვე იკვეთება პირველი ასპექტი, რომლის გამოძახილსაც ვხედავთ ჩვენ უკვე პოსტსაბჭოთა პერიოდში. კერძოდ 30-იანი წლები მთელი თავისი რეპრესიებით, ცნობილი სტალინური რეპრესიები 36 და 38 წლამდე და აი ამ დროს ხდება ამოქმედება ამ მუხლის. ამ ამოქმედებული მუხლით კვალიფიცირდება ჰომოსექსუალობა როგორც დასავლურ ბურჟუაზიული და კონტრრევოლუციური ქმედება. მთელი თავისი ატრიბუტებით, იმ ატრიბუტებით, რომელიც არის მე-19 საუკუნის ევროპულ ნაციონალიზმებში გაჩენილი, ანუ დეკადენტობა, გარყვნილება და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად ევროპული, საერთო ევროპული ნარატივის, რომელიც წარმოსახავს მოსახლეობას და განსაკუთრებით მამრობიცქეს, როგორც მეომართა არმიას, აი იქიდან ჩდება ჰომოსექსუალობა, რომელიც არ არის გამრავლებაზე ორიენტირებული და წარმოადგენს გარკვეული თვალსაზრისით თავისუფალი სიყვარულის სახეს, ანუ არ ხდება მისი ინსტიტუციონალიზაცია და არ არის დემოგრაფიული მექანიზმი, ვთქვათ, გამრავლების მექანიზმი, შეიძლება ითქვას, რომ გაიგება როგორც ერთგვარი საბოტაჟი მთლიანად აი ამ კვალწარმოების ფაბრიკასთან, ადამიანების კვალწარმოების ფაბრიკულ სისტემასთან. ჰომოსექსუალობა როგორც პოტრევოლუციური ქმედება და გაიგივება მისი იდეოლოგიური ტრულ სამყაროსთან, ჩვენ დავინახავთ მის გამოძახილს უკვე 90-იანი წლების დასაწყისში, მაგრამ ორიოდე სიტყვით შევეხები, რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულად საბჭოთა იდეოლოგიური მოვლენა, არამედ პარალელურად ხდება საბჭოთა კავშირის მთავარ კონკურენტ ნაცისტურ გერმანიაშიც იგივე პროცესი. ანუ 1933 წლიდან იწყება კრიმინალიზაცია, კერძოდ 35 წელს შემოდის ამგრძალავი კანონი, მიღებული 1871 წელს გერმანიის იმპერიის კონსტიტუციიდან და ხდება აქაც კიდე უფრო რადიკალიზაცია, ანუ იქაც თუ იყო შემზღუდავი შედარებით მსუბუქი სასჯელი, იზრდება 5 წლამდე პატიმრობით, ასევე ნაცისტურ გერმანიაში. და შემდგომში ფაქტობრივად დასავლეთ ევროპაში დეკრიმინალიზაციის პროცესი იწყება 60-იანი წლების მიწურულიდან, ამიტომ შუალედიც არ არის წარმოსადგენი და საკმაოდ დიდი ბრძოლებით, ჩვენ ვიცით ამერიკაში 79 წელი და აი ცნობილი მოვლენები ნიუ-იორკის, ევროპაში პარალელური პროცესები და ასე შემდეგ. მაგრამ ეხა ჩვენ სხვა თემას ვადგებით, რამდენადაც ლაპარაკია ჰომოფობიაზე, როგორც პოლიტიკურ ფენომენზე, რომელიც ხელახლა ჩდება 1990-იან წლებში. და კერძოდ ეს უკავშირდება იმ რადიკალურ ცვლილებებს, რომელიც გამოიწვია საბჭოთა კავშირის დაშლამ და ახალ პოლიტიკურ თუ სოციალურ-ეკონომიკურ სისტემებზე გადასვლამ. აი ამ პერიოდში ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ და წარმოვიდგინოთ 90-იანი წლები, როგორც რადიკალური ტრანსფორმაციის, ანუ ეკონომიკური თვალსაზრისით პირველ რიგში ეთნიკური კონფლიქტების, ბრძოლების, ნაციონალიზმის, საკმაოდ აგრესიული ნაციონალიზმის ფონზე და აი ამ ფონზე ჩდება მტრის ახალი ხატი. ეს მტრის ახალი ხატი თანდათანობით, მე არ ვიტყოდი, რომ ეს არის პირდაპირ 90-იანი წლების დასაწყისიდანვე გაჩენილი და ისევ ნაციონალისტურ კონსერვატორულ სფეროში.
კერძოდ მე ვიტყოდი, რომ პირველ რიგში რუსეთში და რუსეთიდან ხდება იმ სტერეოტიპების ტრანსპორტირება საქართველოსშიც და ჩნდება აი ესეთი მუტაცია, ტერმინოლოგიური მუტაცია, თუმცა ტერმინოლოგიური მუტაციის უკან არის საკმაოდ ბევრი ნარსი ჩადებული. ეს არის ლიბერასტი. ლიბერასტი, ვიცით, ეს არის ლიბერალის და პედერასტის სინთეზი. რამდენადაც პედერასტი აღნიშნავს არა პედერასტიას, ბავშვებისადმი სექსუალურ ტოვას, არამედ ჰომოსექსუალობას, ეს საბჭოთა დისკურსის პროდუქტი არის, რა. აი ამ სინთეზით ლიბერასტის გაიგივება სოციალური პირველი ფორმები, როდესაც ეს გამოჩნდა 90-იან წლების შუალედში, იყო ჯერ კიდევ ჩვეულებრივად ესეთი დასავლელის ევროპელის სტერეოტიპი როგორც პედერასტი და შემდგომში ის უკვე ერწმის ლიბერასტს. და ლიბერასტი როგორც მედასავლეთეს ან არატრადიციონალისტის, არაკონსერვატორული დისკურსის მიმდევარის სტერეოტიპი. აი შემდგომში უკვე 2000-იან წლებში და მე ვიტყოდი რომ 2000-იან წლებში პარალელურად ჩდება პირობითად რომ დავარქვათ LGBT დისკურსი და მასზე რეაქციის სახით შემოდის კიდე უფრო მძაფრი ფორმით ლიბერასტის სახე როგორც ტრისხატი. რა თქმა უნდა, თამთამას უკვე აღნიშნა, ეს არის პირდაპირ კავშირში იმ პროცესებთან, რომელიც იმ საზოგადოებრივი ტრანსფორმაციის პროცესებთან და ეკონომიკური ტრანსფორმაციის პროცესებთან, რომელიც 2000-იან წლების საქართველოში მიმდინარეობს. ანუ რადიკალური ნეოლიბერალური რეფორმები, ახალი ლიბერალური ელიტების შექმნა და საინტერესო არის, რომ ეს არის საკუთარ თვით დეკლარირებული ლიბერალიზმი, თვით დეკლარირებული მედასავლეთეობა თუ ევროპულობა, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში საკმაოდ შორსაც კი დგას ევროპის როგორც სოციალური სისტემის და სოციალური სახელმწიფოების კავშირთან და აქ ფაქტობრივად არის სოციალური სახელმწიფო სრული უარყოფა და თელი აქცენტის გადატანა ახალ ლიბერალურ ელიტებზე თავისი რეპრესიული სისტემებით, ანუ რეპრესიული ფორმით მოდერნიზაცია და შესაბამისად ვინც ვერ ხვდება აი ამ ვერ თავსდება ის არის უკვე გარკვეული თვალსაზრისით გამოვიყენებდი ზიგმუნდ ბაუმანის ტერმინს ცივილიზაციის ნაგავი გამონაყოფი ნაყარი, რომელიც რომელმაც აი სწორედ აი მოდერნიზაციის პროცესს ფეხი ვერაობა და წაგებული აღმოჩნდა, მაგრამ ეს წაგებული ეს გამონაყარი ნაგავი წარმოადგენს ძალიან დიდ ნაწილს ან უმრავლესობას მოსახლეობის. აი სწორედ ამ დაპირისპირების ფონზე იქმნება ახალი კონფლიქტური ზონა და ფაქტობრივად ხდება თარგმნა. აი ამასაც ვიტყვი და ვამთავრებ, მაგათ ცოტა გადავაცილე. ძალიან მნიშვნელოვანი არის თარგმნის მექანიზმი. ანუ სოციალური უკმაყოფილება ითარგმნება კონკრეტული ინსტიტუციების მიერ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, მართლმადიდებელი ეკლესია და მის ირგვლივ გაერთიანებული პოლიტიკური ძალები, რომლებიც სოციალურ უკმაყოფილებას და ის უკმაყოფილება, რომელიც გააჩინა ჯერ კიდევ 90-იან წლებში, მაგრამ განსაკუთრებით 2000-იან წლებში, არის სოციალური შინაარსის, სოციალურ-ეკონომიკური შინაარსის, ეს უკმაყოფილება ითარგმნება სხვა ენაზე და ეს ენა არის სწორედ გარკვეული ტიპის შეთქმულების თეორია, დასავლური შეთქმულების თეორია, რომელიც აპიდარასტებს, გახსოვებათ ეს ცნობილი გამოსვლები, გვაპიდარასტებენ და შესაბამისად აი სწორედ ეს ლიბერასტის ფიგურა, როგორც ტრის ხატი, რომელიც განადგურებით, ტრადიციების მოშლით, გადაგვარებით და მოსპობით ემუქრება ეს. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ძველი და ცნობილი მეთოდი არის სოციალური და ეკონომიკური პრობლემის გადაფარვის და მისი თარგმნის სხვა ენაზე და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ 17 მაისი არის სწორედ დაგვირგვინება, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ
დიდ ნაწილს ამ დარბევის პოგრომის მონაწილეებს წარმოდგენაც კი არ ჰქონდათ, რაზე იყო საუბარი, რა არის ჰომოსექსუალობა, ანუ ისინი ებრძვიან ანტიქრისტეს იქ, ებრძვიან რაღაც იმპერიებს, როგორც ერთ-ერთი მეტაორი, თუმცა ვერ ვიტყოდი, რომ ამ ადამიანს არ ჰქონოდა გაცნობიერებული რასაკეთებს დღეს განსაკუთრებით ხშირად მოძღვრავი ქართველი საქართველოს აუდიტორიების, ლევან ვასაძე, რომელიც აცხადებს, რომ ის ებრძვის ურჩხულს და იმპერიას 17 მაის რუსთაველის პროსპექტზე. მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ეს საკმაოდ სიმპტომატური, ანუ იმ თარგმანის შეჯამება, რომელიც განხორციელდა სწორედ ამ პოლიტიკური ძალების მხრიდან და ეკლესიის მხრიდან, რა თქმა უნდა, ანუ ითარგმნა ერთი თემა სხვა, ანუ სოციალური გამოკვლევა კიდევ მეორე ითარგმნა ამ ტრის ხატების ენაზე და შესაბამისად მიიღო ის ფორმა ჰომოფობიის, პოლიტიკური ჰომოფობიის ის ფორმა, რომელიც დღეს სახეზე გვაქვს საქართველოში. ხა ალბათ აქ ჯობია რომ დავამთავრო და შემდგომში დისკუსიის დროს გავაგრძელოთ ლაპარაკი. მადლობთ ყურადღებისთვის.